ხერხეში ახალი ექვსე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად საღამომშვიდობის ესტიაში კოშკები ინდრევა განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაა რამდენიმე სოფელში ლუჰაში ცხუმარსა და ლახამოლაში ბოლო დროს მრავალსაუკუნოვანი ნაგებობებიდან ქვები ცვივა მამაპაპისეული კოშკების შეკეთებას ადგილობრივები უსახსრობის გამო ვერ ახერხებენ და დახმარებას ცენტრალური ხელისუფლების განითხოვენ მესტიიდან პირდაპირ ეთერში გვერთობა გურამ როგავა გურამ საღამომშვიდობის დღეს დილიდან მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი უკვე იმყოფებოდა მესტიაში და მოვინახულეთ ჩვენ რამდენიმე სოფელი, სადაც კოშკები დანგრევის პირასაა მისული, თუმცა ადგილობრივი ხელისუფლება მათ გადარჩენას არ ჩქარობს და ადგილობრივი მოსახლეობის წერილებს დახმარების შესახებ უპასუხოდ ტოვებს. როგორც ჩვენ აღნიშნეს, სოფო განსაკუთრებით მძიმე ვითარებაა სოფლებში ლუხა, ცხუმარი, ლახამულა, მაგალითად სოფელ ქვედა ლუხაში ერთადერთი ნახევრად დანგრეული კოშკია შემორჩენილი. ასევე რამდენიმე სოფელში კოშკებიდან თვივა ქვები და ადგილობრივები ბავშვების ეზოში გაშვებას ვერ ბედავენ. უკვე რამდენიმე წელია ხელისუფლება ოჯახებს დახმარებას პირდება, თუმცა როგორც მოსახლეობა ამბობს, ამ დრომდე საქმე არ გაკეთებულა. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მათი კომენტარები. ბევრჯერ გვაქვს დაწერილი განცხადება, მაგრამ სამწუხაროდ ალბათ ყურადღება ის ღირსა და რენარ ჩათვალა და დარჩეს. შენ წინ შევადგინეთ ოქმები დაეწერა სოფლის წმნებულმა, ჩვენ ყველამ ერთად შევადგინეთ, გავაგზავნეთ თბილისიდან. იყო რაღაც იმედები თითქოს, მაგრამ არაფერი შედეგი. ჩვენი მხრივ რა უნდა გავაკეთოთ, არ გვაქვს ამის შესაძლებლობა, გავადგინოთ და გავაკეთოთ. ფიზიკურად 4-5 მამაკაცია სოფელში. რა უნდა გავაკეთოთ? წერეთ, ჩასმული არის ერთ-ერთი კოშკი, უნდა გარემონტდეს, რომელიც კეთეს მდგომარეობაში არის. დაპირება 2 წლის უკან არის დაპირება, ესეთ დაპირება, მაგრამ დღემდე არავის არ გაუკეთებია. სვანეთში ყველა კოშკს საკუთარი ისტორია აქვს, თუმცა ადგილობრივები აქ მოსულ ტურისტებს დღეს უკვე პირველ რიგში უსაფრთხოების წესებს აცნობენ და აფრთხილებენ, რომ კოშკებთან მიახლოება შესაძლოა მათ სიცოცხლის ფასად დაუჯდეთ. ამ დრომდე ქვების ცვენის შესაჩერებელი სამუშაოები არ ჩატარებულა, თუმცა მესტიის მუნიციპალიტეტის გამგებელი ჩვენთან სატელეფონო საუბრისას აღნიშნავს, რომ სამუშაოები ერთ კვირაში დაიწყება. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მისი კომენტარიც. აღსრულებლად გეგმა აქვს და უკვე დავიწყებთ ახლა უახლეს კვირის განმავლობაში ამ კოშკების რესტავრაციას. დასრულებულია ყველა კოშკის დაზიანება, დასრულებულია პროექტი, შედგენილია. მესტიის მუნიციპალიტეტის გამგებელი შმაგი ნაკანი ჩვენთან სატელეფონო საუბრისას ურთიერთ გამომრიცხავ ხელგანცხადებებს აკეთებს. ის ამბობს, რომ სამუშაოები ერთ კვირაში დაიწყება, თუმცა აქვე აღნიშნავს, რომ ბიუჯეტიდან თანხაჯერ არ გამოყოფილა და ასევე დაუდგენელია ამ დროისთვის თუ რა დაждდება ისტორიული ძეგლების აღდგენა. მადლობა გურა, მესტიიდან პირდაპირ ეთერში გურამ როგავა საუბრობდა. ახლა დამტრიცებულ მინისტრებს პრეზიდენტი თავად წარადგენს ახალ სამსახურებში. ცოტა ხნის წინ პრეზიდენტი სააკაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს ბაჩუ ახალაიესთან ერთად ეწვია მოგვიანებით პირველმა პირმა თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლებს დიმიტრი შაშტინიც წარუდგინა. ბაჩუ ახალაია არ არის თქვენთვის უცხო ადამიანი. მას ყავს ძალიან ბევრი ერთგული მომხრე და მას ყავს ბევრი მტერი. და ბევრი მტერი ყავს ძალიან კონკრეტული მიზეზების გამო. როდესაც ჩვენ დავნიშნეთ ის საზღვაო აღსრულების დეპარტამენტს ხელმძღვანელად, ერთმა ჩემმა მეგობარმა დამირეკა, ეს ხურვალე მომხრემ ჩვენი თავრობის მაშინას და ახალს და მითხრა, რომ გონი ცუდად მიდის ჩვენი საქმე, ეს 26 წლის ბიჭი ამას ვერ გაკაჩავს. იმიტომ რომ მანამდე ვერავინ ვერ გაკაჩა. მე ვიყავი იუსტიციის მინისტრი და მე ზაგარკავი ვიცი რას უბედური სფერო იყო საზღვაო აღსრულება. და გაკაჩა და ძალიან კარგადაც გაკაჩა. შინაგან საქმეთა სამინისტროს შემდეგ პრეზიდენტი სააკაშვილი დიმიტრი შაშტინთან ერთად თავდაცვის სამინისტროში მივიდა და ახალი მინისტრი თანამშრომლებს წარუდგინა. ესეც უნდა გავაოცოთ, იმიტომ ეს გარდა ყველაფრისა ხნის მნიშვნელოვანი ისტორია. სხვადასხვა პერიოდები ჰქონდა ჩვენ შეერაგებული ძალების ისტორიაში. ჩვენ ჰქონდა ძალიან სახელოვანი მომენტები და გვაქვს ჩოგოდა სამარცხინო მომენტებიც, როგორც 2009 წელს გადატრიალების ჩაფლაებული მცდელობა, რომელიც როგორც მაგ ყოფნა ასევე აკვეთა ძალიან გადამწყვეტი მოქმედებებით, მე ეს კარგად მახსოვს. ამიტომ ასეთი ელემენტებისგან რაც მოხდა კარგი ბაჩოს წინაღმდეგ ძალიან თლიანად გაიწმინდა.
მთლიანად გაიწმინდა და კიდევ კარგი რომ გაიწმინდა და ყოველგვარი სინანულის გარეშე დავიშვიდებეთ ეს მერყევ ძველებურად მოაზროვნე ერთთან შესაკრულად გამზადებულ ზოგიერთ ელემენტს. მე ვფიქრობ, რომ დივას ექნება ძალიან საინტერესო იდეები რეფორმების კუთხით. ეს მართლაც კიდევის გენერატორია, როგორც ხელმძღვანელი. არის ძალიან კოლეგიური ადამიანი, მასთან ძალიან რადვილია მუშაობა ყველასათვის, იმიტომ ძალიან გახსნილია იდეებისთვის, ძალიან დემოკრატიულია, ძალიან თავდაბალია. ჩვენ გვჭირდება მოაზროვნე ხალხი აქ და არა უბრალოდ ძალებების შემსრულებლები. პრეზიდენტმა სარტაშვილმა ახალი მინისტრ განათლების სამინისტროს თანამშრომლებსაც წარუდგინა. პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ განათლების რეფორმის წარმატება პირველ რიგში საქართველოს მნიშვნელოვანი მიღწევაა. რა თქმა უნდა, ჩვენთვის მიღწევა იყო ერთიანი რომ გამოცდები თავის დროზე. თავი მიღწევა იყო ბევრი რაღაც რაც ამ სამინისტროში გაკეთდა, მაგრამ რეფორმას უნდა გაგრძელება და ამ რეფორმის ცენტრალური ფიგურა უნდა იყოს მასწავლებელი. ამიტომ უნდა ასტაკაცო გამოცო გაგძელდეს, კარგია რომ ხატიას არ დიპლომატიურ გამოცდილება ამერიკაში მუშაობდა რამდენიმე წელიწადზე ართულ დროს ჩვენ საელჩოში. ამიტომ უნახია უცხოური საუკეთესო გამოცდილების მაგალითებიც. პოლიციის აკადემია ნულიდან აწყო და პოლიციის აკადემია პოლიციური დაწესებულება არ არის, ეს არის საგანმანათლებლო დაწესებულება, რომელსაც ძალიან თავის მშრომელ საგანმანათლებლო ფუნქცია და ჩვენ დავაწყოთ, გავაგრძელოთ ის რაც დაიწყო ჯერ 2004 წელიდან განათლების რეფორმასთან კიდე კახლომაია მთამეთიან გამოცდით შემდეგ გაგრძელდა 117-ის წინააღმდეგ რიდარეშეს ხდომაზე პარლამენტმა ნდობა გამოუცხადა მინისტრთა განახლებულ კაბინეტს და პროგრამას მეტი სარგებელი ხალხს. ქვეყანას მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობა ყავს პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი. მისი ადგილი შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე ბაჩუ ახალაიამ დაიკავა. ახალაიას ნაცვლად თავდაცვის მინისტრის პოსტზე დიმიტრი შაშტინის კანდიდატურა დაამტკიცეს. შაშტინი კი განათლების ეროვნული ცენტრის ახლად დანიშნულმა ხელმძღვანელმა ხატია დეკანოიძემ ჩაანაცვლა. დაემატა ახალი პორტფელი სახელმწიფო მინისტრის დასაქმების საკითხებში ამ პოსტზე პარლამენტმა პაატა ტრაპაიძის კანდიდატურა დაამტკიცა. ცოტიდან მე ვიცხებ ჩემი თავრობის წევრებთან ერთად ჩვენი პროგრამის ასრულებას, შესრულებას მე ვაპირებ თითოეულ საქართველოს მოქალაქეს, თითოეულ რეგიონში, თითოეულ ქალაქში, თითოეულ სოფელში გავაცნო ეს პროგრამა და ჩვენ ხალხთან ერთად აღვასრულო ეს პროგრამა. მეტი სარგებელი ხალხს ძალიან დიდი სამუშაოა ჩასატარებელი. ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი იმისათვის, რომ უმოკლეს ვადაში მეტი სარგებელი მოუტანოთ ხალხს. საბედნიეროდ ჩვენ გვაქვს იმის ძალა და საშუალება, რომ ავიღოთ ეს პასუხისგებლობა, აიღოს თავრობამ, აიღოს უმრავლესობამ იმ პროგრამაზე, რომელიც უკავშირდება მომავალში კიდევ უფრო მეტი ადამიანის დასაქმებას, კიდევ უფრო გაფართოებულ ჯანდაცვის დაზღვევას, კიდევ უფრო უკეთეს სოფელს, დასაქმებულთა რაოდენობა საქართველოში, განსაკუთრებით სოფლად მცხოვრები მოსახლეობის კუთხით და ხანდაზმულების პრობლემები უფრო მეტად იზრდება, რადგან პენსიის ოდენობა ოდნავადაც ვერ ეწევა საარსებო მინიმუმს. კომუნალური გადასახადების შემცირებას კი არც მერაბიშვილი და არც ეს მთავრობა არ აპირებს. ჩვენ გვქონდა ეს შეთავაზებები, ჩვენ გვქონდა ეს შეკითხვები, ამაზე პასუხი ვერ მივიღეთ. ეს ნიშნავს, რომ ისინი ძველებურად გააგრძელებენ, ექნებათ მცდელობა გააგრძელონ თავიანთი პოლიტიკა. დღეს დაირკვა, რომ ახალი პრემიერის ცხოვრებაში ყველაზე კარგი პერიოდი შინაგან საქმეთა მინისტრობა იყო. ვანო მერაბიშვილი პასუხისმგებლობას იღებს ყველაფერზე, რაც პირველი პოლიციელობის პერიოდში გააკეთა. უკვე პრემიერ-მინისტრი და ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი ფიქრობს, რომ მის მემკვიდრე სამინისტროში მუშაობა გაუჭირდება. ჩემ ცხოვრებაში ყველაზე საინტერესო წლები იყო შინაგან საქმეთა მინისტრის მუშაობა და მე მინდა ყველა პოლიციელს, ვინც გააკეთა არნახული საქმე, მადაუხადო მადლობა და მე მინდა უსწრო და დარწმუნებული ვარ, რომ ბაჩოთვის იქნება ძალიან ძნელი მუშაობა, ძალიან ძნელი და ბაჩოთვის ძალიან ძნელი იქნება შენარჩუნებაც კი იმ დონის და მე დარწმუნებული ბაჩო განავითარებს და რაც ყველაზე მთავარია დაამტკიცებს, რომ პოლიციაში ჩატარებული რეფორმა ეს არის უკვე კიცე პოლიცია. რამდენიმე წუთის წინ პარლამენტში დასრულდა ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ჰერმან ვან რომპეი შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარესთან. მისი ოფიციალური ვიზიტი საქართველოში დღეს დაიწყო. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ვიზიტის ფარგლებში რომპეი მაღალი დონის შეხვედრებს გამართავს. შეხვდება პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს. ევროპული საბჭოს პრეზიდენტი მოინახულებს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას.
კიდევ ერთხელ შევთანხმდით იმაზე, რომ საქართველოს ევროპული ინტეგრაცია შედის როგორც საქართველოს, ასე ევროპული მხარის და ევროკავშირის ინტერესებში. მეორე ძირითადი თემა უკავშირდებოდა საქართველოში არსებულ უსაფრთხოების სიტუაციას, ქართულ-რუსულ ურთიერთობებს და იმ განსაკუთრებით მნიშვნელოვან როლს, რომელსაც ევროკავშირის მონიტორინგის მისია ასრულებს საქართველოს უსაფრთხოების უზრუნველყოფაში. Полициям компания Кристалис хамзгонელი ლევან დათოაშვილი დააჭავა მის მიმართ აღზრულია სისხლის სამართლის საქმე 282 მოხლით, რაც 2-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. კომპანია Кристалმა გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში გაიმარჯვა. ხელშეკრულება კი 2012 წლის 8 თებერვალს დაფორმდა. ხელშეკრულების მიხედვით Кристалს 2012 წლის 20 დეკემბრამდე ეტაპობრივად უნდა განეხორციელებინა 50 ტონა თხევადი ქლორის მიწოდება შესაბამისი კონტეინერით. კონტრაქტის პირობით ქლორის ტრანსპორტირებაზე უსაფრთხოებას და ქლორის ხარისხზე პასუხისმგებლობა შეპეს კრისტალს ეკისრება. რა მოხდა ლილოში? წუხალ ერთ-ერთ კერძო ირანულ საწარმოში ავზიდან ქლორმა გაჟონა. ინციდენტის შედეგად 80-მდე ადამიანი მოიწამლა, მათ შორის არიან ორსული ქალები და ბავშვები. თბილისის ავადმყოფოებში ამ დროისთვის ქლორის ინტოქსიკაციით რამდენიმე პაციენტი რჩება, მაგრამ ყველაზე მძიმეა 18 წლის ლაშა ნარიმანიძის მდგომარეობა. შემთხვევის ადგილზე სუნი ისევ დგას. დედაქალაქში 70-ზე მეტი ადამიანია მოწამლული. ამ დროისთვის მათი უმრავლესობის მდგომარეობა სტაბილურია და ისინი საავადმყოფოდან უკვე გაწერეს. სტაციონარში მხოლოდ 30 პაციენტი რჩება. ყველაზე მძიმე ინგოროყვას კლინიკაში მოთავსებული 18 წლის ლაშა ნარიმანიძის მდგომარეობა. რჩება ერთი მძიმე ავადმყოფი, რომელიც ჯერჯერობით უტარდება. დღეს ჩაუტარდა მთლიანი გამოკვლევებით და იმყოფება სამკურნალო ძილში, სამლების ზემოქმედების ქვეშ. დაზარალებულები გუშინვე მოინახულა საქართველოს პრეზიდენტმა და ჯანდაცვის მინისტრმა. მათი განცხადებით დაშავებულების მკურნალობის ხარჯებს სახელმწიფო დაფარავს. საწარმოს ავზიდან ქლორმა გაჟონვა გუში საღამოს დაიწყო. ადგილზე მობილიზებული იყო თბილისის სამაშველო და საპატრულო ეკიპაჟი. სახანძროს და სამაშველოს თანამშრომლები ავზის უსაფრთხო ადგილზე გადატანას ცდილობდნენ, თუმცა ქლორმა ხელმეორედ გაჟონა. მთლიანად იყო ლიკვიდირებული და დაცლილი იყო ავზი, მაგრამ ჩვენ ვაგრძელებდით ამ წუთამდე. მეც ახლა 9 საათია რაც დავბრუნდი შემთხვევის ადგილიდან და იქ ხელმეორედ გადაისინჯა ჩვენი ლაბორატორიული და ჩვენი სპეციალური ხელსაწყოები, მთელი მოსახლეობის შენობები და მოსახლეობა გადამოწყდა. სამშობლო სამსახურის ინფორმაციით ამ დროისთვის დაზიანებული ქლორის ავზი უსაფრთხო ადგილზეა გადატანილი. საგანგებო სიტუაციის სამსახურში აცხადებენ, რომ ტერიტორიიდან მოსახლეობის ევაკუაცია საჭირო არ გახდა, რადგან იმ ადგილზე ყოფნა საშიში აღარ არის. ქიმიის ინსტიტუტში კი საგანგებო სიტუაციების სამსახურის თანამშრომლების არაპროფესიონალიზმზე საუბრობენ. ქიმიის მეცნიერებათა დოქტორი ავთანდილ დოლიძე ამბობს, რომ დაზიანებულ ავსთან სპეციალისტები უნდა გამოეძახებინათ, ვინც მის დაუნებელ ყოფას მოახერხებდა და ქლორის გაჟონვას თავიდან აიცილებდა. ქიმიკოსები გარემოს დაცვის სამინისტროს და საგანგებო სიტუაციების სამსახურში პროფესიონალების ნაკლებობას უჩივიან და სახიფათო ნივთიერებების საგანგებო დამუშავების აუცილებლობაზე საუბრობენ. ეტყობა, გაჟონა მოხდა და ეტყობა, ნუ ფსოს უნდა ენახა სპეციალისტი, ეს უნდა ჩაეგდო წყალში და ენახა საიდან მოდის, ტანიდან მოდის, თავიდან მოდის, რომ მიიღო ზომები. არაფერი დაუწყეთ გადატანა თუ რაღაცა და მაშინ გახსნილა ესე გავიდე ტელევიზორიდან და გამოსულა ჭავლი გარეთ. ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიები კონტროლის პალატის ოქმის საფუძველზე დაჭისრებული ჯარემების გადახდას არაპირებენ. გადახდის ვადა დღეს საღამოს იწურება. ჯარემის გადაოქტელობის შემდეგ იძულებითი აღსრულების პროცედურები დაიწყება პარტიის ადვოკატის განმარტებით. მოსალოდნელია ანგარიშების დაყადახება. კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიების დაჯარემების გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლო კონტროლის პალატის ოქმის საფუძველზე მიიღო. სააპელაციო სასამართლომ ეს გადაწყვეტილება ძალაში დატოვა. როგორც კონტროლის პალატის განცხადებაშია ნათქვამი, შეპეს მენეჯმენტ სერვისმა საკუთარი სახსრები დაიქირავა და 476.614 ლარის არემონტო სამუშაოები ჩაატარა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში არსებულ კოალიცია ქართული ოცნების საოფისე ფართებში, რომლითაც დღემდე სარგებლობენ პოლიტიკური სუბიექტები. მაკონტროლებელი უწყების ინფორმაციით შეპეს მენეჯმენტ სერვისის მიერ პოლიტიკური სუბიექტების სასარგებლოდ განხორციელებული უსასყიდლო მომსახურება სასამართლო უკანონო შემოწირულობა ცნო. ჩვენ არ ვაპირებთ გადახდას, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ ეს გადაწყვეტილება არის აბსოლუტურად უკანონო, უსამართლო. სასამართლომ ავტომატურად გაიზიარა კონტროლის პალატის მოთხოვნა ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე, იურიდიული საბუთის გარეშე და ეს გადაწყვეტილება აუცილებლად გასაჩივრდება ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. საქმე გადაეგზავნება აღსრულების ეროვნულ ბიუროს,
რომელიც სავარაუდოდ მისცემს ერთი კვირის ვადას კიდევ ნებაყოფილობითი აღსრულებისთვის, შემდეგ შეუდგება ალბათ იძულებით აღსრულების პროცედურების განხორციელებას, აღწერს ქონებას, თუ აქვთ დააყადაღებს ანგარიშებს და სხვა ქონებას, თუ აქვთ პარტიებს ესეთი, შემდგომში მოაწყობს იძულებით აუქციონებს და ასე შემდეგ. ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების პარალელურად კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლები ევროპარლამენტში შეხვედრებს განაგრძობენ. დღეისათვის ევროპარლამენტში საქართველოს საკითხზე დებატები და საპარლამენტო მოსმენა იგეგმება. მე მინდა იმერი გამოთქვა, რომ დღეს ეს დებატები იქნება ღირებული იმისთვის, რომ საქართველოში არსებულ პრობლემებზე გამახვილდეს ყურადღება და პრობლემების მოგვარებაზე ორიენტირებული მოქმედებები დაიწყოს. კოალიცია ქართული ოცნება ხვდება ევროპარლამენტის პრაქტიკულად ყველა წარმოდგენილი ძალის ლიდერებს. გვაქვს ჩვენ აბსოლუტური რწმუნება იმისა, რომ ევროპარლამენტში, ისევე როგორც ევროკავშირის სხვა სტრუქტურებში არის ღმარწმენა იმისათვის, რომ მიხეილ სააკაშვილმა თავისი ვადის დასრულების შემდეგ მან უნდა ის უნდა წავიდეს პოლიტიკიდან. დაჭრაობულია გენერალ რომან დუმბაძის მკვლელობაში ეჭვმიტანილი სამი პირი. რამოძიების ინფორმაციით დაჭრაობული პირები მკვლელობის უშუალო შემსრულებლები არიან. ეჭვმიტანილებს შორისაა 26 წლის მიხეილ ტონია, დაჭრაობულის ნათესავების თქმით ამ საქმეში ის შემთხვევით გაერია. ტონია სახლში დროებით ცხოვრობდა და ნივთებს ინახავდა მისი მეგობარი თორნი ტვერიკაშვილი, რომელიც ამჟამად ზებნაში იმყოფება. მიხეილ ტონიას დედის ელენას თქმით მისმა შვილმა ტვერიკაშვილი ერთი წლის წინ გაიცნო, ხოლო ივნისის დასაწყისში თორნიკე მათთან ცხოვრობა ითხოვა, რადგან მას წასასვლელი არ სათქონდა. მოგვიანებით მიხეილ ტონია გაანთავისუფლეს, ხოლო სხვა ეჭვმიტანილები მილიციამ გაურკვეველი მიმართულებით დაიყვანა. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი ალასანია სენატელა ამომრჩეველს შეხვდა. შეხვედრისას ალასანიამ სენატელების პრობლემების შესახებ მოისმინა. კოალიციის ლიდერის თქმით, სენატში ხელს უშლიან კარდატარის თანამშრომლებს თავიანთი საქმის შესრულებაში. სერაკის რაიონში პოლიციის თანამშრომლები აკავებენ ყადაკარში მონაწილე ჩვენს აქტივისტებს. ეს არის მიუღებელი, ეს არის პოლიტიკური პროცესისთვის ხელის შეშლა და მე მინდა ვუთხოვო უცხებაჩორის კომისიას, კი, დღეს იყო გუშინდელი ფაქტი, კი, და მე მინდა უცხებაჩორის კომისიას მოვთხოვო, რომ ყურადღება მიაქციოს, რომ არავის არ შეეშალოს ხელი პოლიტიკური პროცესის წარმართვაში. ნაციონალურ მოძრაობას სამტრედიაში ახალი კანდიდატი ყავს ვისოლის ვიცე-პრეზიდენტის ლევან ფხარტაზის ნაცვლად პროფესიით ექიმი მერაბ ჯანელიძე პრაიმერის პრინციპით აირჩიეს. ლევან ფხარტაზის კანდიდატურა მას შემდეგ შეიცვალა, რაც ტელეკომპანია მაესტროსა და მეცხრე არხზეს სიუჟეტი გავიდა, სადაც საუბარი იყო ფხარტაზის საქველმოქმედო პროგრამაზე, რაც გულისხმობდა ამომრჩეველზე სრულიად უფასო თვალის ოპერაციების გაკეთებას და სათვალეების დარიგებას, რასაც ამჟამინდელი კანდიდატი მერაბ ჯანელიძე უარყოფს. რამოდენიმე კანდიდატი იყო თავიდანვე დასახელებული და მათ შორის მეც. უბრალოდ აქ გადადგმული იყო ნაბიჯი პრაიმერის ჩატარების შესახებ, რომლის შედეგად აღმოჩნდა, რომ ყველაზე დიდი ქულა, ასე ვთქვათ, პოპულარობა ან ხალხის მიერ ნდობის გამოხატვა იყო ჩემს მიმართ. ეს იყო ძირითადი და გადაწყვეტი როგორც ჩემი მხრიდან, ასევე ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. ქედის რაიონის სოფელ ორცვას კლუბში ნაციონალური მოძრაობის დახურული შეკრება გაიმართა. შტაბის წევრებს ქედის საავადმყოფოს მთავარი ექიმი და მენეჯერი ფრიდონ სირაბიძე შეხვდა. შეხვედრას ხუთი ადამიანი ესწრებოდა. ფრიდონ სირაბიძის განცხადებით იგი მათ ექიმის სტატუსით ესაუბრა, თუმცა შეხვედრის მონაწილეების თქმით შეხვედრაზე საარჩევნო საკითხები განიხილეს და გარკვეული მითითებები მიიღეს. შეხვედრაზე არ დაუშვეს სოფლის რამდენიმე მკვიდრი. ისინი შეკრების დასრულებას კლუბის ეზოში ელოდნენ და შეხვედრის მონაწილეებთან დისკუსიაც დამართეს. ფრიდონ სირაბიძე კი გამგრობაში მისვლას აპირებდა, მაგრამ მეცხრე არხის დადამღები ჯგუფის გამოჩენისთანავე ტერიტორია დატოვა. საერთაშორისო იგივეებით სოფელში ისაუბრეთ საერთაშორისო საკითხებზე, სოფლის პრობლემებზე ისაუბრეთ? სოფლის პრობლემებზე რა გიჭირთ? რასაკითხი გაინტერესებს, ვის უჭირს და ჩვენამდე არ მოსულა ვინმეს, პოლიცი არ აქვს და დახმარება შეგვიძლია. ვესწრებოდით 500 დაახლოებით 6 ადამიანი, ვისაუბრეთ წინა საარჩევნო თემასთან დაკავშირებით და თავისი რა საარჩევნებს ეხებოდა, განმეხილეთ ის. ჯერ ოფიციალურ შტაბში შეკრება არ არის. როცა საჭირო იქნება შევიკრიბოთ. და ეხა რა სტატუსით მოყვებით აქ? როგორც ექიმი გამოვიარე სოფელში.
ეთერში ახალი აქვს ქუთაისის სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახური ახალ შენობაში არძელებს მუშაობას. ორი წლის წინ საქართველოს პრეზიდენტის მიერ საზეიმოდ გახსნილი შენობა სასწრაფოს იჯარით ჰქონდა აღებული. სასწრაფოს ახალი შენობით მომსახურე პერსონალი უკმაყოფილოა. ქუთაისის სასწრაფო სამედიცინო დახმარების თანამშრომლები უკვე ერთ თვეზე მეტია მუშაობას ახალ შენობაში განაგრძობენ. ბუხაიძის ქუჩაზე მდებარე შენობიდან ისინი დედათა და ბავშვთა სამხარეო დიაგნოსტიკური ცენტრის შენობაში გადაიყვანეს. პარამეტროვე იყო აღებული, ეს ლოკალი და ყველა ფერდე რა. კრიმაში უნდა ნახო და რამე უნდა ნახო. სასტრეფოს პერსონალი ჟურნალისტთან პირად საუბარში უკმაყოფილებას არ მალავს, რადგან შენობაში ცუდი პირობები და ძნელად მისადგომი გზაა. აქედან თუ ავტობუსი წინ დაგიდგა, იმას შენობებს დაასწრო სანამ იმამდე არ გახვა. იქ გამიხარ მერე აქედან დახრული ის არის მოსახვევი. ვოდი ხოლმე დააჭერო მანქანა, უნდა გახედო ხო არ მოდის და მერე გააგდო. პარტია თავისუფალი საქართველოს ქუთაისის ორგანიზაციის ინფორმაციით სასტრაფოს ყოფილ შენობაში ღამის კლუბებისა და სტრიპტის ბარების განთავსება იგეგმება. ეს სასტრაფოსთვის გარემონტებული შენობა ჩამოართვეს სასტრაფოს და სასტრაფო გადაიყვანენ ბავშვთა საავადმყოფოში, ესაა სულთან ფულის გათეთრების წყაროა მეტი არაფერი. ქუთაისში არსებული სამედიცინო დაწესებულებები სადაზღვევო კომპანია ალდაგიბისიაის მფლობელობაშია. სასტრაფო სამედიცინო დახმარების სამსახური ბუხაიძის ქუჩაზე მდებარე შენობაში 7 თვის განმავლობაში მუშაობდა. შენობა, რომელშიც იყო განთავსებული სასტრაფო სამედიცინო დახმარება, ჩვენ გადმოგვეცა იჯარით, საიჯარო პერიოდი დამთავრდა 2012 წლის 1 ივნის, შესაბამისად დავტოვეთ აღნიშნული ტერიტორია და გადმოვედით ჯავახიშვილის 85-ში. ქუთაისში ბუხაიძის 12 ნომერში მდებარე შენობა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ბალანსზე ირიცხება. სამინისტროს წარმომადგენელი კომენტარზე უარს აცხადებს, თუმცა ჟურნალისტთან საუბარში ამბობს, რომ შენობის გასხვისების საკითხი დღეს დასრიგში არ დგას. ბათუმის შემადგენლობაში შესვლის გამო გონიოს მოსახლეობას ახალ წესებთან შერგუება უწევს ტურისტულ ზონად მოწყობის პროცესში. გონიოში ავტოფარეხებისა და ბოსტნების მოშლა მიმდინარეობს. მოსახლეობა ბოსტნების შენარჩუნებას ითხოვს. ქალაქის მერიერი გონიოელებს ზარალის ანაზღაურებას პირდება. მას შემდეგ, რაც გონიო ადმინისტრაციულად ბათუმის საზღვრებში მოექცა, ქალაქის მთავრობამ ტერიტორიის ტურისტულ ზონად მოწყობა გადაწყვიტა. ავტოფარეხების და პირუტყვების სადგომების შემდეგ გონიოში ბოსტნების მოშლა დაიწყო. ღობის გარეშე დარჩენილ ბოსტნებს მოსახლეობა დღედაღამე დარაჯობს, რომ მოსავალი პირუტყვმა არ გაანადგუროს. ნაკვეთები, ჯერ გარაჟები დიმინგეს, მაგრამ რა სხავს ეს, ჩემზე გარაჟი იყო მაგ წინ. მე ახორები და ახლა ბოსტნებში მოადგენ. ბოსტანიობ დიმინგეს საგონელი შემოშეჭამე, საერთოდ საგავარ ეს საგონელი კიდე მოდიანე მოდი მიჩეული რომ არის. ახლავო ეს ზაბორების აქციო და ერთ ორი კვირის მერე დაგვებიდა. ორი კვირის მერე კი არჩევნე მომდი მან გაპირის მომცემი გიდა ცხრაანში დღესაც არ აქვან გარაჟების ფული მიცემული. ავტოფარეხების დაანგრევის მიზანი კეთილმოწყობა იყო, თუმცა აფსაროსის ქუჩის მცხოვრებთა თქმით, ეზოში კანალიზაციის გახეთქილი მილი ანტისანიტარიას ქმნის. ეს პრობლემა მას შემდეგ გაჩნდა, რაც ქალაქის მერიამ ამუბანში კეთილმოწყობითი სამუშაოები დაიწყო. მუშაობდა ჩვენთან New Energy, ახალ მილებს აწყობდა საკანალიზაციოს და მან დააზიანა ამ 300 ოჯახის საკანალიზაციო ძველი საკანალიზაციო მილი. და დატოვა ისე. ბათუმის მერიის ზედამხედველობის სამსახურის ადმინისტრაციის განყოფილების უფროსი ამბობს, რომ მოსახლეობა ზარალი აუნაზღაურდება. ბოსტნის მეპატრონე 500 ლარს, ავტოფარეხის და ბოსტლის კი 1000 ან 1500 ლარს მიიღებს. საკომპენსაციო კომისიას ჩვენი ინფორმაციით ამ დღეებში დანიშნულია სხდომა და გადავცემთ იმ მასალას, რაც არის შემოსული განცხადებები და როგორც ავტოფარეხის მეპატრონება მიიღეს კომპენსაციები დადგენილი საკრებულოს დადგენილებით, თანხებით, ის ასევე განხორციელება გაიცემა კომპენსაციები ბოსტნებსაც და ბოსტნებსაც. გონიოს მოსახლეობა ხელისუფლებას ბოსტნების შენარჩუნებას თხოვს, რადგან ეს მათთვის შემოსავლის ერთადერთი წყაროა. თელავის რაიონის სოფელ კურდღელაურში მცხოვრები სოციალურად დაუცველი ოჯახი დახმარებას ითხოვს. დათიშულების საცხოვრებელი სახლის სახურავი დაზიანებულია. ჩამტრეულია ტარფანჯანა, რის გამოც წვიმის დროს წყალი ოთახებში ჩადის და საწოლები სველდება. ერთ წელზე მეტია ოჯახმა დახმარებისთვის რაიონის მუნიციპალიტეტს წერილობით მიმართა, თუმცა პასუხს ამ დრომდე უშედეგო დელიან. რამდენობაში კი დათიშულების პრობლემას საერთოდ არ იცნობენ. ჭერი ჩამონგრეული მაქვს, არა მაქვს საშუალება წყალი ჩამომდის, ვერ ვაკეთებ. მიმართე განგეობას, განგეობა მას ყურადღება არ მომაქცია, არა გვაქვს ოშ საშუალებაო. ავადმყოფი შვილი მყავს ორთავთვალებიდან, პირველი ჯგუფის ინვალიდი მყავს. არა, მე მაგდენ განცხადებებს ვერ დავიზეპირებ. დღეს შემოდის დაახლოებით 150 განცხადება და ყველას ვერ დავიზეპირებ. ჩემამდე არ მოსულა ეს თემა.
Кооперативული ბინათმშენებლობის დაზარალებული ცენტრი ერთობა 80-იან წლებში დაწყებული მშენებლობის დასრულებას და დაზარალებული პირებისთვის შესაბამისი კომპენსაციის ანაზღაურებას მოითხოვს. ამასთან დაკავშირებით ცენტრმა მერიასთან საპროტესტო აქცია გამართა. Როგორც ორგანიზაციის წევრები ამბობენ, ხელისუფლებისგან დაპირება არაერთხელ მიიღეს, თუმცა დაპირება შესაბამისი რეაგირება ჯერ არ მოჰყოლია. კატეგორიულად მოვიხმართ დღესვე. დღესვე დაიწყოს მერიან კრედიტი ნაბიჯები, შეათანხმოს ცენტრალური ხელისუფლებასთან, იმიტომ რომ ეს ვალი აღიარებულია სახელმწიფო შიდა ვალში შესაბამისი სახელმწიფო კანონის შესახებ და ყველანაირი საკანონმდებლო ბაზა არსებობს, რომ დაიწყოს ამ პრობლემის მოგვარება. მოვითხოვთ სასწრაფოდ 10 თბილისში კონტუსები, 5 კონტუსია სულ დასასრულებელი დასრულდეს, გაიცეს კომპენსაციები მიწის თუ ფულადი, ვისაც როგორ მოუხერხდება. ყოველ ახალი მთავრობის მოსვლის პერიოდში გვეუბნებიან, ეხლა აიხვალ, აიზე გაიხვალ და ამასობაში გავიდა უკვე 20 წელზე მეტი. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვარცხოთ, უკრაინაში რუსული ენის კანონის გამო დაპირისპირება გრძელდება. კიევის ცენტრში ოპოზიციის მხარდამჭერებსა და სამართალდამცველ დამცველებს შორის შეტაკებები მოხდა. ორივე მხრიდან არიან დაშავებულები დემონსტრაციას წინ უძღოდა გუშინდელი რადას სხდომა, სადაც უმრავლესობის წევრებმა სკანდალური კანონპროექტი რეგლამენტის დარღვევით დაამტკიცეს. პროტესტის ნიშნად უმაღლესი რადის სპიკერმა ვლადიმერ ლიტვინმა თანამდებობა დატოვა. პოლიტიკური კრიზისის გადასაჭრელად ვიქტორ იანუკოვიჩი ბადამდელ საპარლამენტო არჩევნებს არ გამორიცხავს. კანონზე პრეზიდენტი ხელმოწერის შემდეგ რუსულ ენას რეგიონული სტატუსი მიენიჭება, რაც ოპოზიციის მტკიცებით რუსულის მეორე სახელმწიფო ენად გამოცხადებას ნიშნავს. უკრაინის მოსახლეობა პრეზიდენტ იანუკოვიჩის დიქტატურის წინააღმდეგ გამოდის. მის მიერ შექმნილი მარიონეტული პარლამენტი თავის ფუნქციას არ ასრულებს. იგი სააქციო კომპანიას უფროგავს, რომლის ძირითადი აქციონერი თავად პრეზიდენტი იანუკოვიჩია. მას ჯერა, რომ ქვეყანა მისი საკუთრებაა, ამიტომაც ვიცავს ჩვენს ქვეყანას, კონსტიტუციასა და ენას. მოუწოდოთ უკრაინის პრეზიდენტს აღადგინოს ქვეყანაში დემოკრატია. გერმანიაში ბინიდან დასახლების მცდელობა მსხვერპლით დასრულდა. ქალაქ კარლსრუელში უცნობმა მამაკაცმა სასამართლოს აღმასრულებელი პირები მძევლად აიყვანა და ბინის დატოვებაზე უარი განაცხადა. მოგვიანებით პოლიციამ სროლის ხმა გაიგო, ბინაში შესულ სპეცრაზმს 4 გვამი დახვდა. ჯერჯერობით უცნობია, როგორ მოხდა მძევლების დახოცვა. სამწუხაროდ ჩვენი იმედი გაცრუდა, ბინაში შესულმა სპეცრაზმმა დაღუპული ადამიანები იპოვა. გამოძიება დაადგენს, თუ რა გახდა ტრაგედიის მიზეზი. უბედურ შემთხვევაში შვეიცარიის ალპებში 5 გერმანელი მთასვლელი სიცოცხლე ემსხვერპლა. 4000 მეტრიანი მთიდან დაშვებისას ისინი 100 მეტრის სიმაღლიდან ჩაცვიდნენ. უბედურ შემთხვევას ერთი მთასვლელი გადაურჩა, რომელმაც მომხდარის შესახებ პოლიციას აცნობა. გამოძიების წინასწარი ვერსიით მთასვლელების დაღუპვა ზვავმა ან ქვათაცვენამ განაპირობა. აზერბაიჯანში დაჭრაებულ გაზეთ თალიშის ხმის რედაქტორს კიდევ ახალი ბრალდებები წაუყვანეს. ჯილალ მამედოვს შპიონაჟსა და სახელმწიფო ღალატში ადანაშაულებენ. სამართალდამცველების მტკიცებით მამედოვი 1992 წლიდან ირანის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობდა. უფლებადამცველის და პოპულარული ჰიტის ნახვამდის ავტორის წინააღმდეგ საქმე რასობრივი, ნაციონალური და რელიგიური შუღლის გაღუების მუხლით აღიძრა. სამართალდამცველების განცხადებით ჟურნალისტ 35 გრამი ჰეროინით აღმოაჩინა. ატომური კვლევების ევროპულმა ორგანიზაციამ ახალი ნაწილაკი აღმოაჩინა, რომელიც სავარაუდოდ ჰიგზის ბოზონი. ეს მოვლენა ფიზიკოსებს შესაძლებლობას აძლევს მასების წარმოშობის საიდუმლო შეიტყონ. მეცნიერთა ნაწილის მტკიცებით სამყარო დიდი აფეთქების შედეგად წარმოიქმნა. ბოზონის ძალა გალაქტიკები და პლანეტები წარმოშვა. ჰიგზის ბოზონს ღვთიური ნაწილაკს უწოდებენ და ის ბრიტანელი მეცნიერის პიტერ ჰიგზის სახელს ატარებს, რომელიც წლების განმავლობაში ამ თემაზე მუშაობდა. ეს უდიდესი წინსვლაა. მეცნიერებმა ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილაკი აღმოაჩინეს, რომელიც ჰიგისის მსგავსია. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ პრაქტიკულ ფიზიკაში სტანდარტულ მოდელზე მუშაობა დავასრულეთ. ეს მოგცემს საშუალებას შევისწავლოთ სამყარო. ამ ნაწილაკის შესახებ ჯერ კიდევ ბევრი რამ არ ვიცით. ამ დროისთვის სულ ეს იყო დღის მთავარი თემები. ნახეთ მეცხრე არქის მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. მადლობა, რომ გიყურეთ ნახვას.